არ ვიყავი, ფაქტებთან დაკავშირებით ვსაუბრობ. არა, არ გაინტერესებთ შუშის თვალებით ვიყურებთ. ეხლა რა პროცესი? თქვენ ხართ თანამონაწილე, ბოდიში. მით უფრო ვერ შევიკავებთ, თანამონაწილე ხართ. ჯაჭვის ერთი რგოლი ხართ, უმნიშვნელო თუ ნაკლებად მნიშვნელოვანი თუ პირიქით, ეს არავინ არ იცის, მაგრამ ფაქტია, ხართ დანაშაულებრივი აი ამ ჯაჭვის ერთ-ერთი რგოლი, რომელსაც კითხვაც კი არ უჩნდება, აი აქ როგორ აღმოჩნდი, ვინ გამიტაცა და რატომ გამიტაცა და რატომ დააზიანა, მოკლედ მანქანებში ჩამონტაჟებული ოფიციალურად ვიდეო ჩამწერი მოწყობილობები. არ გიჩნდება კითხვები. მეტიც ხარ დროებით დანიშნული მოსამართლის თანამდებობაზე გამოსაცდელი ვადით, ეს ყველა ვიცით. მომდევნო სამი წელიწადი დაგაკვირდებათ ჩინჩალაძე მურუსიძე, რამდენად მორჩილი იქნებით და ისე მიიღებთ გადაწყვეტილებას და ეს კაცი ხართ, აძევებული ხართ სტოლზე და უნდა მუშაობ.